ყოველთვის განსაკუთრებულად ემზადება ხუთშაბათი დღისთვის და ძალიან მიხარია, რომ ესე როდუნებით ხდება რესპონდენტების შერჩევა მის მხრიდან. ხუთშაბათი დღეც ყველა დამიხსენებია, ვანა მანჯგალაძის საქმიანების დროს დადგა და ამას უკვე ყოველთვის კარგად ცნობილი შესავალი, ასე ვთქვათ, ვიდეოთი წარმოადგენთ ხოლმე ვანა მანჯგალაძის საავტორო რუბრიკას საქმიანები. მე ძალიან მიხარია, რომ ალბათ ერთ-ერთი საუკეთესო გადმომცემი არის აი ამ საქმიანების განსაკუთრებული უნარებისა და თვისებებისა. საუბარია იმ საქმიანებ ადამიანებზე, ვინც საქართველოში ოპერირებენ და ბოლო წელიწადნახევარია სულც რო გვინდოდეს ჩვენთვის საინტერესო რესპონდენტების ჩაწერა საზღვარგარეთ, ყველანი შეზღუდულები ვართ და ძალიან მიხარია, რომ ერთ-ერთი საუკეთესოა და მისი დარი, ასე ვთქვათ, გადმოცემის უნარებისა ამ საქმიანებთან დაკავშირებით საქართველოში თითქმის არ არის. მე სუბიექტური ვარ, ესეთია, როცა მანანაზე მიდის საუბარი. არც თვითონ რჩება ვალში და მიხარია, რომ ეს თვითშეფასება მასში განსაკუთრებულად მატულობს. არც მეტი დანაკლები იცოდა რა, რომ დაახლოებით ეს რაღაცას ვიტყოდი ამ 18 თებერვალს. ადგა და კომპანია დადარის მიადგა. არჩილ გობეჯიშვილი და მთელი ეს კომპანია შეარჩია. რატო შეარჩია და როგორ შეარჩია, ამას თვითონ გვეტყვის, თვითონვე წარადგენს ყველაფერს. დღესაც დისტანციურია ჩვენი არსებული ეთერის სპეციფიკიდან გამომდინარე, მაგრამ აი ესეთივე ნათელი, კაშკაშა, გვირგვინოსანი და ნუ რა ვიცი, ანათებ მანანა, ანათებ, ანათებ. დილამშვიდობისა, ხუთშაბათი დღე დილამშვიდობისა. აბა გისმენ ყურადღებით, რატო დადარი, რატო არჩილ გობეჯიშვილი? ტელეფონი ფანტასტიკურ ფორმაშია. რატომ დადარი? Ну, აი ეს სად არის, მისი სად არის, შეიძლება ასე ვთქვა. შემიძლია ვთქვა ესეთი რამ, ჩვენ ამ რეპორტაჟს დავარქვით განსაკუთრებული ხელი დამზადებული მართლა, იმიტომ რომ დადარში გაერთიანებული არიან ადამიანები, რომლებიც არიან მართლა განსაკუთრებული. არჩილ გობეჯიშვილი არსებობს ესეთი ახალგაზრდა ადამიანი, რომელიც არის სოხუმიდან დევნილი. მართალია, მან ერთი წელი დაჰყო სოხუმში და არ ახსოვს ეს ყველაფერი, მაგრამ სამაგიერო ძალიან ღირსეულად ატარებს სოხუმელი სახელს და თავის კომპანიაში პირველ რიგში, როდესაც გააკეთა ეს კომპანია, დაასაქმა ადამიანები, რომლებიც ასევე დევნილები არიან და განსაკუთრებით მადლობა მინდა გადაუხადო იმისთვის, რომ ცოტა ზრუნავს ესეთ რაღაცებზე და ამთებებზე, ძალიან ცოტა ფიქრობს, მით უმეტეს მწარმოებლები. მის კომპანიაში არიან ადამიანები, რომლებიც არიან განსაკუთრებული უნარების მქონე, უბრალოდ უნდა შეზღუდულები, ის ამ სიტყვებს არ ხმარობს ხოლმე და არც მე არ მინდა რომ გამოვიყენო, იმიტომ რომ სწორედ ამ ადამიანების ხელით არის შექმნილი ეს პროდუქცია, რომელიც ბავშვებამდე მიდის. ეს არის ნატურალური, ხისგან დამზადებული და სრულიად ბუნებრივი საღებავებით შეღებილი და მოხატული ხის სათამაშოები, რომლებიც პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ როგორც კი გამოვიდა ბაზარზე, ძალიან მალევე აღმოჩნდა უკვე ექსპორტზე. სამ ქვეყანაში გადის ეს პროდუქცია. ну დაკვეთები რომ იცოდეთ თავდაპირველად როგორი იყო და რამდენი წაიღეს სასაცილოდაც შეიძლება მოგვეჩვენოს, მაგრამ აი სწორედ პირველივე დაკვეთების შემდეგ მათ მიიღეს დიდი დაკვეთა. დღეს უკვე გერმანიის ბაზარზე მუშაობენ ისინი, მაგალითად იტალიელმა ქალბატონმა, რომელიც დიპლომატიურ მისიას ასრულებდა საქართველოში, ქუჩაში აი სტრიტ არტის მსგავსი პატარა ბაზრობები იყო ხოლმე, აი ესეთ ბაზრობაზე, ესეთ მარკეტის უბრალოდ ასეთ ბაზრობაზე აღმოაჩინა ეს ხის ნაკეთობები, შემდეგ მოიძია, ნახა, გაეცნო, დარწმუნდა რომ მართლა ყველაფერი ნატურალურია, მართლა ყველაფერი ხელით კეთდება, დარწმუნდა ვინ არიან ის ადამიანები, ვინც ამ ყველაფერს ამზადებს და იტალიის ბაზარი ესე გაუხსნა და გაიტანეს. პრინციპში ასეთი შემთხვევები ძალიან ცოტა გვაქვს, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ სწორედ იმ ადამიანებისთვის, ვინც აი ამ გზელციაში ჩაეწერა და საქართველოდან წასვლას თუნდაც სეზონურად აპირებს, მაგრამ მათ ალბათ ბევრ სხვა მიზნებიც აქვს და ბოლომდე არ იციან როგორი მიზნებით მიდიან. ხო, აი ამ ადამიანებისაც მინდა თქვა, რომ აი დღეს დღევანდელი მონაცემებით შეიძლება დიდი ფული იყოს ბევრისთვის, მაგრამ როდესაც 2500 ლარით იწყებ ბიზნეს და სამ დიდ ქვეყანაში გაგაქვს შემდეგ პროდუქცია, მე მგონი ცოტა სამოტივაციოც არის, ცოტა დასაფიქრებელიც არის, რომ თუ კარგად გაიხედ გამოიხედა, ძალიან ბევრი ნიშა არის ცარიელი და შეიძლება პრაქტიკულად ცარიელი ხელები დაიწყო და შექმნა ესეთი რაღაც, რომელიც მერე სამ ძალიან დიდ ქვეყანაში გაზდეს. ეს ქვეყნები არის გერმანია, იტალია და ამერიკის შეერთებული შტატები. მინდა გითხრათ, ადამიანები, რომლებიც აქ მუშაობენ, სხვადასხვა
სპექტრის წარმომადგენლები არიან და არაჩვეულებრივ პროდუქტს დებენ. აი ეთერში რომ ვიყო ხა, აი ამ სათამაშოებს ეს განჩვენებდით, რა ხარისხის არის და რა სტანდარტის მატარებენ. მე მიყვარს თამაში და შემდეგ ეთერზე წამომიღე. დამოგიღებ იმედეს, თავის ფუნქციური დატვირთვა წავს. ბავშვისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, რას ეხება, როგორ ეხება დღეს, როცა ბაზარი განჯერებული არის. ამიტომ გიცხე მანანა. აი პირობებში აი ეს ბუნებრივი საღებავებით, ეკოლოგიურად სწორად უკვე ბუნებრივი საღებავებით დამუშავებული სათამაშოები მართლა ძალიან მნიშვნელოვანი ყოფილა, თუ რომ მითხოთ ეს ფუნქციური დატვირთვა როცა როდესაც მოტორიკას ეს ყველაფერი ფსიქოლოგებთან ერთად მზადდება, ყველა დეტალი. ხო და რა დაარქვი სიუჟეტს მითხარე, იმიტომ რომ უკვე გაშვების დრო. განსაკუთრებულია, განსაკუთრებული სეით. ყველაფერში განსაკუთრებული არა. აი ყველაფერში განსაკუთრებული. მოკლედ ეს ხუჩავათი დღე ერთი დიდი დღესასწაული არის მანანასთვისაც, მისი საქმიანებისთვის და რასთავარია ჩვენი საქმიანი მაყურებლებისთვის. დადარი და ისტორია არჩილ გობეჯიშვილზე და არჩეულებრივ კომპანიაზე. მადლობა მანანა. შვიტვიანი ლოკდაუნის შემდეგ დადარის კარიც გაიღო, ძრავად ჩაირთო და თამაშიც დაიწყო. იყო ძიების პროცესი, გარკვეულიყავი შესაძლებლობებში, ამეთვისებინა სხვადასხვა საქმიანობებს, საბოლოო ჯამში დავწმუნდი იმაში, რომ მარტო ის უნდა მეკეთები, რაც ძალიან მეყვარებოდა. 14 კაციანი გუნდი ვართ დღესდღეობით, ახედან 5 განსაკუთრებული საჭიროების მქონე ადამიანი, 5 იძულებით გადაადგილებული პირი და ჩვენ ერთად ვაკეთებთ იმ საქმეს, რომელიც ძალიან გვიყვარს. ისე გამოვიდა, რომ 3 წლის წინ ერთი წამოიწყო და რამდენიმე კარგი საქმე ერთდროულად გამოუვიდა. აქ დადარში ხის ეკოლოგიურ და ხარისხია სათამაშოებს აკეთებენ. ვინც აკეთებს, იმასაც ხომ გააჩნია. პირველი, ვინც არჩილმა საწარმოში მოიყვანა, აკაკი იყო. მერე გიო, კრისტი, დუტა, პეტრე. შეზღუდული შესაძლებლობების პირებთან ერთად დევნილებიც დასაქმდნენ. ის მსხუმელია, არასდროს არ ავიწყდება. მერე რა რომ 1 წლის იყო, როცა იქიდან წამოვიდა. 1 წლის ვიყავი, როდესაც მოგვიწია გადმოსვლა თბილისში. არ მიყვარს ხოლმე ხო, ვერ ვიტან წუწუნს და არც არ მინდა რომ ვინმე ჩემზე იფიქროს რაღაცა ესეთი თითქოს ვიღაცას ამ თავში შევაცოდნენ. არაფერი მსგავს. პირიქით ყავს მინდა მოტივაცია მივცეთ. ბოლოს როდის ნახე ადამიანი, რომელიც არ წუწუნებს, არ მახსოვს. დღეს უკვე ჰუალინგის დასახლების სრულუფლებიანი მოქალაქია. აქვეა სახლიც და საწარმოც. დადარი რას ნიშნავს? დადარი ეს არის ეპითეტი და ნიშნავს შესადარს, მისადარს, კარგ დარს. დადარი 2500 ლარით საკუთარი და მეგობრების დანადგარებით დაიწყო. პროდუქტი იმდენად პასუხობდა ხარისხს და სტანდარტს, რომ მალევე სათამაშოები ექსპორტზე გავიდა. ინტერესი იმდენად დიდი აღმოჩნდა და ბაზარი ისეთი მზარდი, რომ საწარმო უკვე გაფართოებას და გაზრდას აჭიროებს. ჩვენ რამოდენიმე პარტნიორი ყავს უცხოეთში, გერმანიაში ყავს სამი პარტნიორი, ყავს იტალიელი პარტნიორი, ასევე გაქონდა ამერიკაში. სანამ აქამდე მოვიდო და იყო ძიების წლები. სატრანსპორტო მანქანათ მშენებლობაზე სწავლობდა. მალევე მიხვდა, რომ მის ცხოვრებაში მარტო ხელფასი არ იქნებოდა მთავარი. საქმე უნდა ყარებოდა. ბოლოს მაინც იპოვა ის, რაც ყველაზე მეტად მოსწონდა. პროფესიული კოლეჯი დაამთავრა, სადურგლო საქმე წამოიწყო. მალევე შეთავაზებაც მიიღო, სათამაშოების წარმოება. მთავარი პირობით და საქმებულთა ნაწილი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე უნდა ყოფილიყო. ეს იყო ყველაზე სწორი გადაწყვეტილება, რაც კი მივიღეო, ასე ამბობს. დადაში გარემოც განსაკუთრებული შექმნეს. აკაკი ახლა დასგაზეც მუშაობს, ხესაც ჭრის. ბევრიამ შეიცვალა მის ცხოვრებაში. მერე მოვიდა ქრისტო, დუტა, გიო, პეტრე. წიმა რომ არა დღეს სასეირნოდ აპირებდნენ წასვლას. დღეს მარტო ძველი ფოტოების დათვალიერებით შემოიფარგლენ. მახსოვს ერთ-ერთი შეხვედრა, ეს მოხდა პროფესიულ კოლეჯში, სადაც გავიცანი ჩვენი შემდგომში ჩვენი პირველი დასაქმებული აკაკი ფეიკრიშვილი, რომელმაც გვაჩვენა თუ როგორი მონდომებით სწავლობდა, როგორ ცდილობდა შეეცვალა თავის ხორება, როგორ უნდოდა შეეძინა ახალი პროფესია, რომლითაც დააკეთებდა საქმეს, უკეთესობისკენ შეწყვილა თავის ხორებას. ბედნიერი ვიყავი 1 წლის მერე, რომ დაურეკე ვინახულე აუხსენირის გაკეთებას ვაპირებდი და ვთხოვდი, რომ ჩემთან ძალიან გაუხარდა. დედამის არ ეჭერა, რომ უყვებოდი ამ ყველაფერს. თავიდანვე შეთანხმდნენ ხარისხზე, უმაღლესი და ეკოლოგიურად სუფთა. ამ შეთანხმებას დღესაც იცავენ. დანადგარების დაამატეს, რაც არ ქონდათ, თვითონ გამოიგონეს. ხელი ძალიან რთულია, ბევრი და მრავალი დეტალის გაზომფარება, ამიტომ ჩვენი მეგობრების დახმარებით მოვიფიქრეთ კონსტრუქცია, დაუხაზეთ, გავაკეთეთ ბარაბანი, სადაც პატარა დეტალები იყრება. პირველად პროდუქცია ამერიკაში გაიტანეს. თავიდან 50 სახეობის 20-ი ცალი სათამაშო გაგზავნეს.
მალე ახალი დაკვეთა მოვიდა. ასე მოხდა გერმანიაშიც. იტალიაში კი ქუჩის ბაზრობიდან მოხდნენ. თბილისში ქუჩაში დიპლომატიური მისიით ყოფმა ქალბატონმა აღმოაჩინა. მერე საწარმოს ესტუმრა, ნახა, დარწმუნდა და გზაც გაუკვალა. ეხა გერმანიისთვის ამზადებთ 6000 კუბიკი გვაქვს ამზადებ. ყველა სათამაშოს თავისი ფუნქცია და დანიშნულება აქვს. კონცენტრირება, მოთმინება, მიზანი, მოტორიკა. ყველა დეტალი ფსიქოლოგთან და სპეციალისტთან თანხმდება. საბოლოო ტესტირებას ბავშვები თამაშით გადიან. დადარის სათამაშოებში ბავშვების დროინდელი სათამაშოებიც აღმოჩნდა, მაგრამ არსებობს დადარის სტატისტიკაც. ეს არის ცხენი, რომელსაც ფორბლები აქვს და სხვადასხვა ძალიან საინტერესო სტატისტიკა გვაქვს. ამ სათამაშოც ძირითადად ყიდულენ ბაბუები თავის შვილებისთვის. აი ეს არის ძალიან კარგი საშუალება თერაპიის, ეს არის ძალიან კარგი საშუალება კოორდინაციაზე მუშაობის, ეტაპ-ეტაპ მიღწევა, ეტაპობრივად მიღწევა სასურველი მიზნის, ბავშვი ამ კუბიკების ერთმანეთზე დალაგებით სწავლობს და გამოიმუშავებს მოთმინების უნარს, მიზნისკენ სწრაფვას, უვაჟიშდება მოტორიკა, უვაჟიშდება დაკვირვება. მაგიდას მიუსხლებ, შეღების პროცესი ყველაზე მეტად უყვართ. ახლა უკვე სრულიად უსაფრთხოც არის. ცოტა ხნის წინ ეკოლოგიურად სუფთა საღებავები ბუნებრივი საღებავებით შეცვალეს. არჩილსაც ყველაზე მეტად ახარებს. წარმოება მთლიანად ადგილობრივია, მაგრამ დადარის პროდუქციას ადგილობრივი მაღაზიების თაროებზე ვერ ნახავთ. მაღაზიაში შესული პროდუქცია 70%-ით იზრდება. ამიტომაც საკუთარი ონლაინ მაღაზიით შემოიფარგლა. ამ ეტაპზე მხოლოდ ონლაინ მარკეტებზე შესაძლებელია ჩვენი სათამაშოების შეძენა მაღაზიებში. ჯერჯერობით არ შეგვა ვინაიდან ისედაც ძვირფას პროდუქტს მაღალი საპროცენტო განაკვეთი ემატება, როდესაც მაღაზია ყიდის 25 ლარამდეა სათამაშოების ფასი, თუმცა მაღაზიაში შეტანის შემთხვევაში მათი ფასი დაახლოებით 70%-ით იმატებს. ახლაც გადასაღებ მოედანზე იწყება თამაში. ყველას არჩილთან უნდა, ყველას თამაში უნდა. რა გასაკვირია, სათამაშოების საწარმოში თამაში რომ უნდათ.